პირველ რიგში მინდა დიდი მადლობა გადაუხადო ყველა ამ მრჩევლს, ვინც მონაწილეობა მიიღო ამ უპრეცედენტო დემოკრატიულ პროცესში ერთმანეთმა ნაციონალურმა მოძრაობამ დაამტკიცა, რომ მას აქვს ძალიან მჭიდრო კონტაქტი თავის ამ მრჩევლთან და არასოდეს არ დაკარგავს ამ კონტაქტს. Ამავე დროს სრულიად ცალსახად მინდა განვაცხადო, რომ პარტიამ უკან გადადგა ნაბიჯი დღევანდელი გადაწყვეტილებით. Მე მიმაჩნია, რომ დღევანდელი გადაწყვეტილება ნიშნავს იმას, რომ ფულმა და არაფორმალურმა გავლენებმა დღეს ამ პარტიაში გაიმარჯვეს პოლიტიკაზე და პოლიტიკურ იდეალებზე. ამავე დროს მანამ სანამ მიხელ სააკაშვილი არის ციხეში, მიმაჩნია, რომ ერთადერთი სწორი გადაწყვეტილება იქნება ამ პარტიის წევრობა, ჩემთვის პირადად, ისევე როგორც ძალიან ბევრი ჩემი მეგობრისათვის, პოლიტიკური მიზნები დღევანდელ პოლიტიკურ ეტაპზე რჩება უცვლელი. ეს არის მიხელ სააკაშვილის თავისუფლება და რუსული რეჟიმის დამარცხება საქართველოში. დასასრულს გეტყვით, რომ ჩემი პარტიაში არ ვეთანხმები ახალი არჩეული მართველობის კურსს, არც იმ გამონათქვამებს, რაც წინა საარჩევნო პერიოდში გვესმოდა და გაუწევ ოპონირებას ყველა შესაძლო დემოკრატიული წესით. ასევე არანაირი მონაწილეობა არ მექნება იმ მენეჯმენტში, რომელიც იქნება ჩამოყალიბებული არაფორმალური გავლენების შედეგად შექმნილი მართველობის მიმართ. დიდი მადლობა.